გამარჯობა, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ გვექნება რუბრიკა როგორ მოახერხა ადამიანმა 62 კვადრატში ჩაეტია ორი საძინებელი და ესე ტიპის ვიდეოები ხშირად გვექნება, რადგან გამომწერებსაც აინტერესებთ მაგალითის აღება ინტერიერიდან, ექსტერიერიდან, არქიტექტურული გადაწყვეტილება და ასე შემდეგ. ზუსტად მაგიტო ვართ ახლა ჯიქიას ქუჩაზე, ბიოტა პარკის კორპუსში და გთავაზობთ 62 კვადრატ ბინას, რომელიც იყიდება $130,000. რაც შეეხება ჩვენს სპონსორს და პარტნიორ კომპანიას ჯაოკენს, რომელიც არის საქართველოში ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი სარემონტო მასალების, აქედან მოვიკითხავ და ვისაც სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ მიაკითხოთ აღმაშენებელზე, აღმაშენებლის ხეივანზე, ხოლო ჩვენი სტანდარტული თხოვნა დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარისღილაკს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან ბევრი და კარგი სიახლე გვექნება დროთა განმავლობაში. პირველი რატომაც გადავწყვიტეთ აქ მოსვლა, ეს იყო მართლა კონფიგურაცია და თვითონ მესაკუთრესთან საუბარში აღმოჩნდა, რომ მშენებლებმა ესე დააპროექტეს, რომ შესაძლებელი იყო ორი საძინებლის გაკეთება, რაც არის თავიდანვე აღნიშნვის ღირსი, იმ კუთხით, რომ დღეს ძალიან რთულია არქიტექტურული წყობიდან გამომდინარე, გააკეთოს 62 კვადრატში არათუ ორი საძინებელი და ორივე ფანჯრით, რეალურად ერთი საძინებელი კარგი ზომის და პლუს კარგად ჩაატიოს სამზარეულო და სტუდიოს ტიპი, ესეც კი უჭირს ადამიანს და ფიქრობს ამაზე ძალიან დიდხანს. და აქ მესაკუთრე მარტივად გადაწყვიტა იმ კუთხით, რომ თავიდანვე იყო გათვალისწინებული ესეთი წყობა და ძალიან მარტივად მოახერხა ამის დაგეგმარება. მე ინტერიერში აბსოლუტურად თვითონ მიიღო გადაწყვეტილება, არავინ ჩართული არ ყოფილა, იმის მიუხედავად, რომ სხვა მიმართულება აქვს რადიკალურად ამ სფეროდან გამომდინარე, თუმცა მაინც სურვილი მაქვს, რომ ამ მიმართულებას გავყვეო და ძალიან მომწონს და ძალიან მიხარია, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი არის უკვე დაინტერესებული იმ კუთხით, რომ ინტერიერის დიზაინის შექმნას და თავის ხედვა რაღაცნაირად გამოადგეს იმაში, რომ ადამიანებს სიამოვნება მიანიჭოს. რთული დაგეგმარება არ არის, პრინციპში 62 კვადრატში ბევრი დიდი სივრცე ვერ შეგვხვდება, საკმაოდ მოკრძალებული ზონებია, მაგრამ როგორც კი შემოვდივართ, პირველი რაც უნდა აღვნიშნოთ, ეს არის სარკე, რომელიც მარცხენა მხრიდან, ან პირდაპირ სამზარეულოს ნაწილში არ შედიხარ, იმის მიუხედავად, რომ აქედან რო გამოხვალ კი ხედავ, მაგრამ როგორც კი შემოდიხარ, რაღაცა კუთხით მაინც მოტეხილად ხარ. გამანაწილებელი ზონა გაქვს დაახლოებით 3 კვადრატი, სველი წერტილია, საძინებელია საბავშვო, სტუდიოს ტიპის მისაღებს გაჩვენებთ და იქით არის უკვე მეორე დიდი საძინებელი. რაც შეეხება ამ სველ წერტილს, ეს სველი წერტილი ზუსტად ეგეთი პომპეზურია, როგორც რეალურად არის. აქ იმის თქმა მინდა, რომ ადამიანმა ეს ყველაფერი აიღო რამოდენიმე საიტიდან და მაგიტომაც პრინციპში ქონდა სურვილი მოსულიყავით, როგორ შეიძლება ადამიანმა ინტერიერის დიზაინერის ჩართულობის გარეშე მოახერხო და შეძლო აი ამ რაღაცების ერთმანეთთან შერწყმა. ამისთვის არსებობს ძალიან ბევრი საიტი, საიდანაც შეგიძლიათ თქვათ ინსპირაცია აიღოთ, გააკეთოთ, შექმნათ, რა თქმა უნდა, ამისთვის კიდე გჭირდებათ დამატებით კარგი ხელოსნები, რომლებიც ზუსტად შეასრულებენ ამ ყველაფერს. ამის განსხვავებულობა ის არის, რომ დღეს 21 საუკუნეში ძალიან ტრენდული არის მარმარილოსებრი ვიზუალი ფილების, ძალიან საინტერესოა და აი აქედან გამომდინარე, პლუს ეს შავი ტონები, რომელიც აუცილებელია ხოლმე ესეთი ტიპის ინტერიერი, როცა ხიბლავს ადამიანს, ეს ყველაფერი შავეში გადმოიტანეს, თქვათ შემრევების კუთხით, სარკეა, შავი ჩამრთველები, ძალიან მომწონს შავი ფერი და კონტრასტულად შემოიყვანეს აი ეს პრინციპში შაბიამლის ფერი დავარქვათ, ესეთივე ფერია სამზარეულოც, რომელიც მე ძალიან მომეწონა. წინაზე უკან მოთხოვდით მე და შენ მწვანე ათულურჯიო, თუმცა აღმოჩნდა, რომ შაბიამლის ფერზე შევჯერდით და ხო, სველი წერტილი საკმაოდ შეიძლება ითქვას, რომ დიდი ზომის და პირველი რამაც გამაკვირვა ეს არის აბაზანა, რომელიც აი ძალიან იშვიათად რო სადმე შეგხვდეს, მით უმეტეს პატარა ბინაში და ყველა უპირატესობას ანიჭებს. უპირატესობას არ ანიჭებს, მაინც სველი წერტილიდან გამომდინარე, პატარა სველი წერტილიდან გამომდინარე, უწევთ საშხაპე კაბინეს გაკეთება, მაგრამ აქ ეს არის დასაფასებელი, რადგან ადამიანს ჭირდება რა, აბაზანა არის ჩემი აზრით თერაპია განტვირთვა. ეს არის უკვე საძინებელი, საბავშვო და პირველი რამაც ძალიან დადებითი ემოცია მომგვარა, ეს არის, თქვათ ეს ვიზუალი მე არ მომწონს, იმიტომ რომ ჩემ ბავშვებსაც ხაგი ვაგებს შენთან ძალიან შორს არის, ხო, ეს სათამაშოების სახელები ესე მიდის, ხო, ხაგი. ეს არის დღევანდელი ბავშვების გასართობი, ცოტა უცნაური ვიზუალის მქონე სათამაშოები, რომელიც არც თუ ისე კარგ სტაბილიზებას ტოვებს ჩემში, თუმცა გადარეულები არიან და აქ რო შემოდიხარ, ხვდები რომ აი საბავშვო ოთახია, ტრენდული
სათამაშოები დღეს რაც არის და განწყობას ეგეთი გიჩნდება რა. იმის მიუხედავად რომ შედარებით პატარა ზომის არის, მე ვფიქრობ რომ ბავშვს მეტი არ ჭირდება, როცა საშუალება პრინციპში ან გაქვს ან არ გაქვს, მაგრამ ძალიან დიდი პლუსი კიდე რა არის ვაკო, მე ამას აჩვენებ, აი ეს ფერი, რომელი ფერიც დადებით განწყობას გიქმნის ბავშვისთვისაც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე შემიქმნა ესეთ დადებითი განწყობა, განათებებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ბრენდარშია და ლუმერში შეძენილი პრინციპში განათებები, ზოგი იქ არის და აი ეს რაღაც ნაირად უცნაურად შემოდის, რომელი განათება სხვა შორის წინა ვიდეოში შევხვდა და ძალიან მომწონს უკვე, რამოდენიმე ბინაში აღვნიშნეთ და ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება გამოსაყოფად, ანუ ესეთი 2-3 ნათება რო კედელზე გააკეთო, ჩათვალე, რომ ის კედელი არის უკვე დეკორი კედელი და მიმართულებას გაძლევს. შაშენებული კარადები თავისთავად საკმარისი ბავშვისთვის, აქვე სამეცადინო სივრცე, ლამინატია მთელ ბინაში დაგებული და აქვე კიდევ ერთხელ მინდა ვახსენო ლამინატის კუთხითაც, სველი წერტილის კაფელის მეტლახის კუთხითაც, ფილების კუთხითაც შეგიძლიათ მიხვიდეთ ჩვენ პარტნიორ და მეგობარ კომპანია ჯაუკენის შოურუმში, რომელიც ასევე არის, როგორც წეგან ვახსენეთ, ყველაზე დიდი შოურუმის ფლობელი. ეხლა რაც შეეხება აი ამ ნაწილს, აქაც მინდა ერთი სიტყვით თქვა, საკმაოდ კარგი ზომის აივანი. აი ამ ყველაფერს როცა ვამბობთ, უნდა აღინიშნოს ის, რომ არის შედარებითი, ხო? ჩვენი მაყურებელი ამას მიხვდება და ხვდებით კიდევაც, რომ ვამბობთ შედარებით. 62 კვადრატთან შედარებით საკმაოდ დიდი ზომის აივანია, სადაც შეგიძლია ბავშვთან ერთად, მეგობრებთან ერთად დაждდე, ყავა დალიო, დილით გახვიდე, სიამოვნება მიიღო. რაც შეეხება წინა ნაწილს, ესაც უნდა ვთქვა, მესაკუთრებს ვკითხეთ, რა ხდება თქო რა იქ. მოდი ვთქვათ, რომ ეხლაც არ არის მაინც და მაინც ისეთი ხედი, მაგრამ ეს სამშენებლო კომპანია აშენებს იმ ნაწილშიც და თვითონ კორპუსი ისე დააპროექტეს, რომ ესე პირდაპირ ესე არ არის ამოშენებული, როგორც ძირითადად არის საბურთალოზე ხოლმე და ჯიქიას მაცხოვრებლებმა ისაც იციან, რომ დიდად ხედით ამ ადგილებში ვერ დაიკვეხნი, თუ მაინც და მაინც 18-ან 19 სართულზე არ ცხოვრობ, ხო? ასე რომ მაგ მიმართულებით პლუსია და სინათლესაც არ დაფარავს. ანუ ეგ არის ყველაზე საფიქრალი ადამიანისთვის, რომ მზის შუქი არ დაგიფაროს წინა მშენებლობამ, თორე ხა. ხედი და ვაიმებთ კუსტბიდან ვიყურებიო, ეგეთი ხედი ჯიქიაზე პრინციპში არ არის რა, რამოდენიმე კორპუსის ბოლო სართულს თუ არ ჩავთვლით. ეხლა რაც შეეხება აი ამ ნაწილს, პირველი ეფექტი, რასაც გაძლევს, ეს არის სამზარეულო, აი როგორც კი შემოდიხარ სამზარეულო არის თვალში საცემი და სამზარეულოსთან ერთად ეს კრემისფერი კედლები სილამაზით შევსებულია მოლდინგებით. ეს მოლდინგები სტუდია კასა, ნუ პრინციპში ასტონ მარტინის ამბავია რა, ყველამ რო იცის, რომ იქ უნდა მიხვიდე მოლდინგებზე, ეგეთი კომპანიაა, თავის აღებავებიანად მოდიან, აკეთებენ ნებისმიერ სტანდარტული ვიზუალის კედელს ძალიან გამორჩეულ კედლად გარდაქმნიან და პლუს ამას უნდა აღინიშნოს, ჩემი აზრით, მე წითელ აგურს უყურებ, აი ძალიან სენტიმენტალურია ჩემთვის და ძალიან ის ემოციებთანაა დაკავშირებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახლი, ბინა, აი ესეთი რაღაცები მინახავს ძველი თბილისური ერით, წითელი აგური საერთოდ ხასიათდება ძველი თბილისისთვის არის დამახასიათებელი, უფრო მკვეთრი წითელია წესით, მაგრამ ჩემში ეგ ასოციაციას იწვევს და ძალიან მომწონს, იმიტომ რომ რაღაცნაირად სითბო შემოაქვს სიმყუდროვე შემოაქვს და ანეიტრალებს აი ამ ეკლექტურ გარემოს, რომელი გარემოც შექმნილია აი სხვადასხვა ინტერიერის რაღაცნაირად შერწყმით, ხო? ეხლა სამზარეულოსო დაუბრუნდეთ. ეხლა ვაკომას და ჩვენმა გამომწერებმა იციან, რომ მე ჩემი მიმართულება არ არის სახელურები და აი ძალიან მაგრად ვაღიარებ და მომწონს უსახელურო სამზარეულო უფრო ავეჯის ვიზუალი როცა აქვს და აქ პირველი რაც მომეწონა არის სახელურების გარეშე, მეორე ქვედანაწილი სახელურებით არის, მაგრამ იმდენად მოკრძალებულად არის ჩასმული, რომ აი აქ შეგიძლია ვაკვაჩვენო რა კუთხით ვამბობ ამ ყველაფერს. ლამაზია ჩემი აზრით, ისე თქვენი აზრით საინტერესო იქნება. იმიტომ რომ განსხვავდება ახლა გემოვნება ადამიანების, რა თქმა უნდა, რამდენი ადამიანიც არსებობს, იმდენი გემოვნება. მაგრამ, ნუ, აქვე უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ აი ეს ჩაშენებული მაცივარი არის, რა თქმა უნდა, ჩემთვის ყველაზე ლამაზი და ჩემი აზრით ადამიანებისთვისაც იმ კუთხით, რომ ეს მაცივარი მაინც და მაინც ლამაზი ნივთი არ არის ყოველ შემთხვევაში სამზარეულოსთვის ესე ითვლება დიზაინში. ეს მაგიდა, რომელიც ნუ 4 ადამიანზეა გათვლილი, ვერ ვიტყვით, რომ დიდია, მაგრამ ისედაც თვითონ ბინა არ არის ძალიან ბევრ ადამიანზე გათვლილი, აქ ვერ თუ ძალიან არ მოინდომე, ვერ გაშლი მაგალითად 20 ადამიანზე სტანდარტულ ქართულ სუფრას, მაგრამ შეგიძლია შენ 2 ან 3 საუკეთესო მეგობართან ერთად შეიკრიბო და მინიმუმ საჯოკრაო ადგილი მაინც გაქვს. აი აქ რო ჩავაქსოვოთ
და ეს მწვანე ფერის სკამები, რა თქმა უნდა, ძალიან მომწონს, იმიტომ რომ უფრო დუმფარასფერი სკამი შევარქვით, იმიტომ რომ მუქი მწვანეა და მუქი მწვანეც, რა თქმა უნდა, შენში სიმშვიდეს იწვევს. ეხლა რა შეეხება აი ამ ნაწილს, დივანი რო აუცილებელი, ანუ დივნით შეგიძლია ბინა ან გაალამაზო, ან დაამახინჯო. აი ნებისმიერი ინტერიერის მქონე ბინა, სულ რო ძალიან მაგარი ინტერიერი ქონდეს, დივანი თუ არ არის ვიზუალურად კარგი და რა თქმა უნდა მოსახერხებელი, ჩემთვის კარგავს აი ყველანაირ მუღამს ის ბინა და ხა ეს დივანი იმის მიუხედავად რომ ჩემი აზრით ოდნავ უფრო დიდია ვიდრე ამ მისაღებ ოთახს შეეფერება ზომაში, ხო? მე ჩემთვის პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ კომფორტია რა, დიდი ზომის დივანი, მირჩევნე დიდი ზომის დივანი იყოს, ეს ქართული მენტალური ხასიათიდან გამომდინარეა, ჩემი აზრით, რა, რო გირჩევნია რომ დარჩეს ვიდრე დაგაკლდეს, აი ეგეთი მომენტია, მისაღებში დივანი არ უნდა დაგაკლდეს. აი რო დაჯდები, უნდა თქვა რომ 1-2-3 კაცი კიდე დაჯდება და გვერდით ესე არ ჩამოგიჯდება ის ტელევიზორის საყურებლად. ასე რომ ეს ნაწილი მეც ძალიან მომწონს, განათებები არის, საერთოდ რასაც ვაკვირდები, ვაკო შენი აზრი მაინტერესებს, ისე შენი თვალი დაკვირვებული. მე ვფიქრობ, რომ ამ ბოლო დროს ძალიან შემოვიდა მოდაში ბევრი განათება, მიმართული განათებები, რელსები, LED განათებები და ეს ძველი სტანდარტული ჭაღის მიმართულება აღარ არის. ანუ იშვიათად კერძო სახლებში თუ არ შეხვდები დიდს. ეს შენ როგორ დააკვირდი შენი აზრით? კი, თანამედროვე ტენდენცია ჭაღებისკენ ნამდვილად არ მიდის, ესეთ ხაზოვან განათებებისკენ, წერტილოვანი განათებებისკენ მიდის. ანუ შენ შეამჩნია. ხო, მაგას ვამბობ, რომ თან საინტერესოა. თან შეგიძლია სილამაზის კუთხითაც, აი ნახე, ეს ორი სანათი, ჭაღს ვერ დავარქმევთ, ეს ორი სანათით შეგიძლია აბსოლუტურად შეცვალო ინტერიერი. და ამისთვისაც ვიღებთ ჩვენ ესეთი ტიპის ბინებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გწერს, რომ აი რატო კი ძალიან შევეჩვიოთო თქვენ გადაცემას მოგწონს, მაგრამ აი ეს მილიონიანი მესმის, რომ ადამიანებს აინტერესებთ ღირებული და გამორჩეული სახლები, მაგრამ სხვა ადამიანებსაც უსვამთ ჩვენ ხას და გვინდა რომ დავეხმაროთ რაღაცნაირად შეგიძლიათ ინტერიერიდან აიღოთ თქვენთვის სასურველი გადაწყვეტა. ამ ყველაფერზე ადამიანო დიდი ხანი იფიქრა და ეს ნაფიქრი შეგიძლიათ მარტივად ერთ ვიდეოს ყურებისას და ამ ყურებისას რა თქმა უნდა გამოიწეროთ ჩვენი არხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. აიღოთ ის გადაწყვეტილება, რაზეც 3 და 4 თვე ფიქრობდა ადამიანი. ეს არის უკვე ცენტრალური საძინებელი. აქაც პირველივეზე, აუცილებელია ესეც აღინიშნოს, რომ განათებებით შეგიძლია შექმნა ძალიან კარგი განწყობა. და პირველი რაც აუცილებელია უნდა აღინიშნოს, ეს არის სტაფილოსფერი, ან ფორთოხლისფერი, ან მუქი ატმისფერი. ეს რა ფერია ვაკო? მე ვიცი რომ ყველა ფერს აქვს თავისი კოდი, ხო, ანუ ესე ვერ იტყვი რომ ეს არის ვერმილაკი #16 კოდის ფერი, ხო, ვერ იტყვი ამას, ამობ რომ არის რაღაცის ფერი, ხო? ღია აგურის ფერი. თუმცა ძალიან ლამაზია. ესეთი განათება იქაც შეგხვდა და მე მაგალითად ჩემ ლოგიკას ვიტყვი, ერთი ესეთი, აი აქაც რო იყოს, აი ამ ნაწილში, აი მოლდინგის აი ამ ნაწილში ძალიან მოუხდებოდა ამ ყველაფერს და ეს აუცილებელი, ანუ მოლდინგები თუ გინდა რომ გამრავალფეროვნო შენი ბინა, არის აუცილებელი იმ კუთხით, რომ ესეთი ვიზუალის კედელს, რომელიც რეალურად არაფერს არ გაძლევს, ან ნახატით უნდა გაამდიდრო, ან მოლდინგი უნდა გააკეთო, ან ჰიპერაქტიული ბავშვები უნდა ყავდეს და ფლომასტერები არ უნდა დაუშალო, ანუ დანარჩენს თვითონ იზავენ. პრობლემა არ იქნება. აი ეს ნაწილი რაც შეეხება ერთი წამი კიდევ ვიტყვი, რომ ისევ იმ ხარის გადადის, თუმცა ძალიან ნათელია და ეს არის აუცილებელი, როდესაც ბინის შეძენას ადამიანები გადაწყვეტენ და მით უმეტეს ჩვენი გამომწერები, სხვა შორის შეგიძლიათ მოგწეროთ, რითაც შეგვიძლია დაგეხმარებით, ჩვენ გამოცდილებას გაგიზიარებთ, ეს ვიდეოების მაგისთვის არის. რომ სანამ ბინის შეძენას გადაწყვეტ, აუცილებელია გაიცნოთ რამოდენიმე პროექტს და იმ პროექტის მიხედვით დააგეგმაროთ, იმიტომ რომ მე რთულია ხოლმე რაღაცებს გადაკეთება, თქვა შუქი არის შემოდის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აქ დავასრულებთ ჩვენ გადაცემას, კიდევ ერთხელ გთხოვთ რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარის ღილაკს, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, კიდევ გამეორდები და ძალიან ბევრი დააკომენტარეთ, არავინ არ გიშლით, კრიტიკასაც მივიღებთ, ჯანსაღსაც, არაჯანსაღსაც, არაჯანსაღ კრიტიკას კრიტიკულად შევხვდებით და ასე შემდეგ. წავიდეთ.